Კაროჩე ცხონებული ბეჟანა ჩხაიძე რო იჯდა თბილისის გუბერნსკიზე, ქურდები იჯდა ბევრი კაცო, მაშინ ბევრი სული ქურდი იჯდა და ცხრა გაუყვანიენ ბეჟანა სანჩაში თუ საცხრა და იქანე კაროჩე შეხვედრია ჯონი ჯინჭველაძე ცხონებულები ორივე. ხო და რომ მევიდა უკან კამერაში, ასეო ჯონიე შემხვდაო და მერე რა უქენიო და ვერაფერი ვერ უქენი, ვერ მივეკარეო, ძაღლები იყო, არ მიმაკარენო და ეგიო და ეგიო და კაროჩე და ქურდებმა წოუყენენ პრეტენზია. ხო და მიწერა აბესალოს ბაბუ ცხონებულს, ბაბუ მიშველე რაიმეო, კაროჩე ასია ჩემი საქმეო და მერე რა ქენიო შენო და ვერ ვქენი ვერაფერიო, იმიტომ რომ ძაღლებმაო არ მიმაკარენო და ეგიო და ეგიო და აბესალოს უთქვია, იო შეგეფურთხებია მაინცო, მაგის და დამოვტყან რაც ხას გიშველიდიო და ახლა რაფერ გიშველო და ასე საწყალი ბეჟანე დარჩა და კაროჩე მერე გიდაბრიდნენ საწყალი მოსკოვში. არა და მაგარი ინტელიგენტი ბიჭი იყო, მაგარი ვაფშე მაგარი ტიპი იყო ბეჟანა. ნაკითხი, ინტელიგენტი, სერიოზული, სიტყვა პასუხი, ჩაცმა და ხურვა. მე მყავს ერთი ორჯერ, სამჯერ ნანახი, ჩემ პადელნიკთან ერთად პადელნიკი იცნობდა ჩემი. ხო და მისი საცნობი იქან ეყავს. რესტორანში შევხვდა ერთხელ ტურისტში, სამტრედიაში. სამტრედიის გასავალში ტურისტი იყო, რესტორანი ჩემი ძმაკაცები არიან, ერთიც და მეორე ძმები, უსაყვარლესი ბიჭები არიან. დათო და გიგა ჯულაყიძეები მაგენს ვენაცვალეს უში და გულში. მაგენის მამას ცხონებულ ავთოს აცხონოს მისი სული უფალმა. რესტორანი ჰქონდა ეგანე ტურისტი, ყველა ის სული იქანე ვიყავით, სიმონ იქანე ვჭამდით, იქანე ვსწავლით და ერთი არ უთქვი ავთოს რაიმე ცხონებულს. ხო და იქანე იყო ბეჟანა, იქანე შემეიარა, რესტორანში ვიყავით ჩვენ და იქანე შემეიარა, მე კაკრას მაშინ მოსკოვიდან ჩასული ვიყავი საქართველოში და საქართველოში ვიყავი კაი ხანი. ხო და ყველაზე უფრო მომეწონა კომენტარიებში მომეწონა იგიო რა ქვიაო, ვინც ხამ დაწერა იქანე იქ დაგხვდება ქურდი ბიჭი ომარი ნაბოზურების დედის მტყვნელი რომარი. ამას არ ჯობია არაფერი. ყველაზე მაგარი კანცოვკა. ნაბოზურების დედის მტყვნელი რომარი. გენაცვალეთ სულში.